თავის ჯგუფს. ეს ეწინააღმდეგება ზნეობრივ, პოლიტიკურ, მორალურ ნორმებს და იმ სამართლებრივ მომენტებსაც, რაც რომის სამართლიდან და იმპერიიდან მოდის. Მაგრამ ეს დაწუნებული ვარ, დროებითი გარდამავალი პერიოდია, ყველა ძალიან კარგად ახსოვს, როგორ იყო გაღმერთებული კერენსკი 1917 წელს რუსეთში, მაგრამ რამდენიმე თვეში კერენსკისგან დარჩა კაბაში გადაცმული დევნილი პოლიტიკოსი, რომელიც უკანატარიდან გაეპარა ზამთრის სასახლეში შოვალიე უკრებს. Რა თქმა უნდა, ვინმე რომ ჩვენთან ლენინი არ მოვან, მის მოგვარი პიროვნების ლენინი უკვე ყოფნის, დღესაც ლენინი იყოს, მეტი გარეფერია, რასაც უყურებთ, არის ლენინური გვარდია, მაგრამ ნამდვილად მოვა ის ეროვნული ძალა, რომელიც მემკვიდრეობის კანონიერ უფლებას ჩვენს ხალხს, ჩვენ შვილებს დაუბრუნებს თავის სამშობლოში. მასში მაყურებელს დავუცხოთ კიდევ ერთი გისმენთ. დიახ. დიახ. გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით. გილოცავ დამდეგა ხალხს. ასევე თქვენს. მიმაჩნიხართ ნამდვილ ქართველ ვაჟკაცად და ღმერთმა გაგაძლებიოთ ბოლომდე ასეთი შემართებით. ორი თქვენთან. დიახ. ბატონო შალვა, მაინტერესებს თქვენ ნამდვილ ოპოზიციონერს რა დამოკიდებულება გაქვს აი ფსევდო ოპოზიციასთან, ბერძენიშვილებთან, დავითაშვილებთან და ასე შემდეგ. და როგორ შეიძლება თქვენი თავხედრა? მეორე, აი სუბელიანი და თავისუფლების ინსტიტუტი რომ უტევს მართლმადიდებლობას, თქვენი აზრი მაინტერესებს ამის შესახებ და თუ შეიძლება ამ ეგიდით გაერთიანება მთელი ერის. კი ბატონო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რა შეეხება ჩემს დამოკიდებულებას ოპოზიციურ ძალებთან, ჯგუფებთან, მინდა გითხრათ, რომ დღეს ძალიან კრიტიკული პერიოდი დგას ჩვენს ქვეყანას, ამიტომ წვიმიანობის დრო არ აქვს, უნდა ვითანაშრომლოთ ერთმანეთთან, ყველამ გაერა თავისი განვითარების რთული წინამდებობრივი გზა თავის შეცდომებით, წარმატებებით, გადაცდომებით, მაგრამ ვფიქრობ, დღეს ამის გახსენების დრო არ არის, მაგრამ მთავარ მომენტს მივაქცევ თქვენს ყურადღებას. ლეიბორისტული პარტია კვლავ რჩება დამოუკიდებელ პოლიტიკურ მოძრაობად, მიმდინარეობად და ის არერთიანდება პარტიულ ბლოკებში, კოალიციებში, ალიანსებში, თუმცა ჩვენ წარმომადგენლებს თქვენ ახავთ ყველა თავყრილობაზე, რომელიც ეწყობა პოლიტიკური და საზოგადოებრივი ძალების მონაწილეობით, მიუხედავად იმისა, რა მიმდინარეობაზე დგანან ისინი. ჩვენებს ნახავთ იგივე თქვათ პროგრესული მიმდინარეობის პოლიტიკურ ძალებთან, პროამერიკული მიმდინარეობის პოლიტიკურ ძალებთან, ცენტრისტულ ჯგუფებთან, მაგრამ ჩვენს პარტიას თქვენ ვერ ნახავთ რაიმე ბლოკში, კოალიციაში, ვიმეორებ ან ალიანსში, რადგან ჩვენ ქვეყანას უნდა ვაჩუქოთ პარტია თავისი იდეების ერთგული, რომელიც არ ხდის სტრატეგიას არასოდეს, რომელიც არ ატყუებს ხალხს და არ სპეკულანტობს თუნდაც ამ წუთიერი ეფორიით. რა უნდოდა ახლა მე და ჩემი თანაპარტიელები გამოვიდოდით იმ ნოემბრის მოვლენების დროს მიტინგზე, დაგიკრავდა ხალხი ტას, მოგეფერებოდნენ, წამოვიდოდით კმაყოფილები, მაგრამ მე დადგებოდა ეს პერიოდი და ხალხი გეტყობდა სათქმელს, რადგან სწორი იქნებოდნენ, ხო? მაგრამ მაშინ მთელი საზოგადოების წინამდე წავიდით ფაქტიურად და სიმართლე ვთქვით, გავწევთ ძალიან დიდი რისკი, ეტყობა შეიძლება ვამბობთ ხოლმე ახლა ეგ ბიჭებს ჩემთან რომ შეიკრიბებიან, რომ ალბათ მართლა უყვარდით ხალხს, თუ მოგუცილებდნენ, მაგრამ ცენტრენ ახლა როგორ იყო მაშინ გამოსვლა ამ საერთო განწყობის წინამდე. ამიტომ მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა წავახალისოთ ყველა ოპოზიციური აზრი და მიმდინარეობა, მათ შორის შიგნით ამ ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობაში, ხშირად მსაყოდურობენ, რომ აი რატო გაგექცა ეს დეპუტატი საკრებულოდან და ის დეპუტატი და აბა ნახეთ, რომ სააკაშვილის პირველი ათეულიდან არავინ აღარ შეხვდა. ყველა წამოვიდა და ეს პროცესი გრძელდება და ეს არის ობიექტური და კარგი სწორი ეროვნული მდგომარეობა. რადგანაც რაც მალე გამოიყვება შიგნიდან აი ეს ქაჯეთის ციხესიმაგრე, მით მალე განთავისუფლება ქართული ერი და დაადგება იმ ცივილიზაციის გზას, რომელიც 21 საუკუნეში უნდა ქონდეს ჩვენისთანა ეს. ამიტომ ჩვენ მათთან გვაქვს კოორდინაცია, თუმცა მათ ბევრ პრინციპს ჩვენ არ ვიზიარებ და ვერ გავიზიარებ. ბავშვებო, კონკრეტულად რა შეეხება სუბარის პოზიციას, მე ხა სუბარზე ბევრი შემეძლა ვილაპარაკო და ართული პიროვნებას ღირსად რომ ჩვენ აქ ეს ძვირფასეთები მას დაუთმოთ, მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, სუბარის, ბენდუქიძეს, ნოაიდელიც, ურჯანაძეც და ბოკერიაც თავისთავად არ ეკუთვნიან. ისინი ახმოვანებენ სააკაშვილის სათქმელს. აი ეს ასინეთას სიტუაცია. გამოხალ ახლა შენ იმას ამას ეტყვი, რამდენი გოჭი უნდა, მე იმას იმდენს დაუტოვე, მე ეს იმას თავს ჩაარტყავს და სხვა და სხვა. ყველაფრის რეჟისორი და პროდიუსერი არის ბატონი მიხო. ეს არის ფაქტი. და ესენი არიან უსახო ვიდეო ადამიანები, რომლებსაც თუ ტვინში რაღაცა
ნაოჭები გააჩნიათ, ამ ნაოჭებსაც იყენებენ ანტიეროვნული საქმისთვის და თავიანთ შვილებს და შთამომავლობას აყენებენ ძალიან დიდი რისხვის წინაშე, რადგან მათ მოსთხოვ მერე პასუხს, მათივე თანატოლები და ეტყვიან, რომ აი მამაშენი ამა და ამ დროს, აი ამ საქმის აკეთებდა და ისინი მართმადიდებლი უგზას ჩვენს ქვეყანას ვერ ააცდენენ, ისე როგორც ეს ვერ შეძლო ვერც ერთმა იმპერიამ უკანასკნელი 2000 წლის განმავლობაში, ანუ მათი დაწყებული საქმე დღესვე უკვე კრახით არის დამთავრებული. დიდი მადლობა, მოდის მაყურებელს დავთმოთ, კლავ ეთერი გისმენთ, დიახ ეთერში ხართ, დიახ. დიახ. გისმენთ. ეთერში ხართ. გისმენთ. ბატონო? სტუდია გავგა. გისმენთ. დიახ, გისმენთ. ალო. გისმენთ. გისმენთ. ეთერში ხართ. ალო. გისმენთ. გისმენთ, ბატონო, გისმენთ. გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. Tu შეიძლება შეკითხვა მაქვს ბატონად. კი ბატონო, კი ბატონო. ომის დროს გენასოლო ჩემი სიცოცხლე. ზვიადის ომის დროს და შევარდნის ომის დროს შეხვდი წყვია, შემოვიდა ოჯახში, დამეღობა მეუღლე. ეს თაცმინდაზე ალბათ, ხო? არა, უფრო ქვევით, ესე პურის მოედანზე. დიახ, დიახ, აა ცენტრალურ დასში. დიახ, დიახ. ხო, დიახ. დამეღუპა მეუღლე, დამენგრა ოჯახი. დიახ. ხო და არის მაღაზია რაღაცა ცოტა ისეთი ან შევეკითხე, ან შევეკითხო ვიღაცას, ან რაღაცა. გიბა, ჩვენთან მოგზანდეთ პარტიის ოფისში, ეს არის ჯავახშვილის 88. პირადაც მე შეხვდებით, იქ იურიდიული სამსახური ყავს, ძალიან ეჭერი იურისტებია და თხოვრო თუ რამე საგანმანდებლო აქტი გუწყობს ხელს, დავაყენოთ კომპენსაციის საკითხი და ბოლომდე დაგიდგებით გვერდში. კი ბატონო, შემოვნებით შეგელოთ. ჩვენი დედამალობა ბატონო, პარტიის წევრი ვარ და მაგთ მე მასა. მით უმეტეს. ალო, დედი მაგას მოგზანდები. სხვა ჯერ ამასთან დაკავშირებით დამწარებული დედა იყო იმ დღეს ჩემთან. ახლა ბევრს გიყურია რომ უსისხლო იყო ეს ნოემბრის რევოლუციაო და საკმაოდ სისხლიანი გამოდგა. პირადად საგაშულმა მოკლეს პოლიციის ოფიცერი გულგაუხეთქელი სარჩენებმა და ახსოვს. სარჩენ შვილები და არავის არ გახსენებია ეს ოჯახი. მე რო იყო დაკოხამ შევარდნაძენ ეს ბეტერები. ახსოვს სამ მდგომარეობის დროს. გადმოვიდა ბეტერი დაეჯახა ოჯახს და ნახევარ ოჯახი ამოწყდა. ე ვეცი. არავის არ გახსენებია ან კომპენსაცია, ან თოვლის პაპის მიყვანა ბავშვებთან სახალხო და რაღაცა გულის მოთმობა და მოფერება. აი ეს იაკეთებენ ადამიანები ამათვის არის წარმოადგენენ სარჩევნო მასალს ელექტორატს. და არა პიროვნებებს, რომლებსაც უნდა მოფერება, გორჩიდგომა, მაჩვენებლის დაკავების დროს შემწეობა, თუნდაც პირადი მაგალითით ის თქვა რომ აი მე შენთან ვიქნები ჭირიში წრუნში ძაიხლა ის ჩვენი 4 ქართული დახოცე ცხინვალის რეგიონში. გადავჭერი პირდაპირ შევედი ცხინვალზე. და ჩავედი მოჯახებთან და მაქსიმალურად რაც შემეძლო მოეფერე ესე როგორც ხაშურში და ვერც ერთმა ვერ შემოვედა ცხინვალის გამოვლენა. ბოლოს და ბოლოს რა კონფლიქტის მოგვარებაზე მესაუბრებიან ესე. და რომელი ქვეყნის პატრონები ესე? მოდის მაყურებელს და ინტერესებს იმ მოჯახებს თუ რაღაც შემწეობა მაინც გაუწიეს. კარგი, ჩამოსულა დავანებო. იმედი არ აქვს ერთჯერ. მაყურებელს დავთხოვთ, ბატონო შალვა, ეთერი დიახ, გისმენთ ეთერს. გამარჯობა. ბატონო შალვა, გამარჯობა, ბატონო დავით, გამარჯობა. ესეთი შეკითხვა მაქვს საკმაოდ აქტუალური და თითქოს ეს მიჩუმათებულია დღეს. აი მაგისტრალურ გასტუდენტთან დაკავშირებით. დიახ, დიახ, დიახ. თქვენ ხო თელმა საქართველოს უკვე ხდება, რომ ეს სააკაშვილი არის შევარდნაძის ძალიან კარგი მოწაფე გამოდგა სხვათა შორის და ბალანსირების პოლიტიკა რომელიც წლების მანძილზე ქონდა შევარდნაძეს ისე იგი დასავლეთზე თითქოს რაღაცა ორიენტაციები და აგრეთვე რუსეთის ინტერესებს ითვალისწინებდა ყოველთვის იგივე საკეთებს სააკაშვილი თუ ნატოში ახლა გამშვიდებენ ნატოში შევდივართ თუ სამაგეროთ ისე იგი მთელი ენერგეტიკა და თელი სტრატეგიული ობიექტები რუსეთს დაუთმო. ესე იგი თქვენი კომენტარი მაინტერესებს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ გასადენის გაყიდვით. აი სწორედ სააკაშვილი აი თავის სკამის შენარჩუნების გულისთვის აკეთებს მე ესე ვარ დარწმუნებული, რომ აი რუსეთის მხრიდან მას ჰქონდეს კარტბლანში. ესე იგი თუ ნატოში, ესე იგი ნატოში შესაძლებელია შეეწინააღმდეგება რუსეთის სამაგიეროდ ეკონომიკას უთმობს მთლიანად რუსეთს. ასე რომ ბალანსირება აქაც შენარჩუნებულია. დიდი მადლობა. ნუ მე შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ პოლიტიკაში ყველაზე კარგად ერკვევა ქართველი არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აი ესეთი ნიუანსები შეუძლებელია გაიგოს ავსტრიელმა, თუნდაც გერმანელმა. თუ არ არის ის პოლიტიკაში ნაცნობი და რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერი. სავსებიცობი დასკვნა, ეს არის ბალანსირება ჩვენს ხარჯზე.
ბალანსი რა სკოლა პოლიტიკოს უნდა აკეთებდეს აბა ახლა ბალანსის გარეშე ოჯახში ვერ იქნები უფროსი და წევრი ხო მაგრამ ეს ბალანსი უნდა ხდებოდეს საერთო საქმისათვის სასიკეთოდ აღშენებლობისათვის ეკონომიკის ასამუშავებლად აი სატრანსიტო გზების გამოსაყენებლად მეტი ენერგომატარებლების გასატარებლად მაგრამ როცა ბალანსი ხდება სამხედრო ბაზების ჩანაცვლების მიზნით რომ ეს სამხედრო ბაზას კი გავიყვან, მაგრამ აი მოგცემა ხელა გასადენს, რომელთა ჩემი მონოპოლია გექნება და მეტი რა გინდა, ოღონდ დამაჩერე მე და მე ვიჯდე ჩემს კამზე კარგად და პრობლემები არ შემიქმნა, ხო? როდესაც ეს ვაჭრობა ხდება იმით, რომ აი ახლა იქ ირანზეა რაღაცა განწევებული სიტუაცია და ბაზები გინდა ირანის წინააღმდეგ, მოდი განლაგე შენი თვითმფრინავები. ეს უკვე დანაშაულია. ეს უკვე დაღუპვა. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ხარ გავიგუძებთ ერთ ჩვენ ერთ დღეს, ვიქნებით მტრებით გავშემოტკმული ყველა მხრიდან. ეს დაბალანსება მოიტანს ძალიან დიდ ადამიანურ ტრაგედიებს და შემდეგ ჩვენი სახელმწიფოებრივად შეიძლება. როდესაც ჩვენი მეფეები დაბალანსებას აკეთებდნენ ეროვნული ინტერესებისათვის და თამაშობდნენ სხვადასხვა იმპერიებს შორის, ამას ყოველთვის მოყვებოდა ქვეყნის საყოვება. მაგრამ როდესაც ჩვენი მეფეები დაბალანსებას აკეთებდნენ ტახტისთვის და თავზე დაიხურავდნენ იმ სამთულიან ქუდს, ჩალმას თუ კიდე რაღაცას მოიჭრიდნენ, რომ კარგად დომა მოეკოებინათ მეზობელი სულთნებისა და შაჰების, მაშინ იღუპებოდა საქართველო და კარგავდა დამოუკიდებლობას. დღეს ფაქტურად იმ თამათ ეს სამთულიანი ქუდი ახურავდა, თანც რამდენიმე ქუდია, ფეტი კი არა. იმ ყვაყვარის როი კი და კაბინეტში რამდენიმე სურათ ეს გადმოტრიალებდი, ვიღაც ურაშიანი კაცი იყო, იქით კიდე ვიღაც სხვა იყო. აი ეს ის სიტუაცია. წითლები და თეთრები. ოდეთ მაყურებელს დავთმოთ, გავეთერე, გისმენთ? დია. სალმე ბატონო დავით ძლის გამოვედი. მე და ბატონ შალვა მოგეწარმოთ. გამარჯობა. გისურვოთ წარმატებები პირველ რიგში მოგილოცავ ამდე წელს. ამდეგი წელი ყოფილიყო თქვენი პარტიის გამარჯვებისა იქნება ჩვენი პარტიის ჩვენი გამარჯვება. იცოცხლეთ. ასევე თქვენს. ახლა მე მინდა შეკითხვა დაგისვათ. პარლამენტთან იყო ანტიკონსტიტუციური დადგენილება თუ კანონი, როდესაც მორჩილი მოსამართლეები კახოკიძე გაბრიჩიძე რომლებიც მილიონები უწერიათ მათში, ხო? და უთხრეს რომ თქვენ წახვალთა და ამ შემთხვევაში თქვენ გექნებათ ხელფასი შენარჩუნებული, პენსია გექნებათ ხელფასი შეძლებითა და პლუს კიდე ვადი 60-მდე. გასაგებია თქვენ შეკითხვა როგორ მეორე შეკითხვა მინდა კიდე მეცხრამეთქვით მაშინ. ხო, ერთი წუთი რა. და ესე იგი ხუთი წელი დარჩა, ზოგს 6 წელი და ამ შემთხვევაში როცა ბუღალტერიამ ხელფასი უნდა გამოწეროს და ამ დროს ეს მოსამართლები არ ირიცხებიან იქა. ეს არის თუ არა დანაშაულია ეს პარლამენტის თავმჯდომარე თავისი იმ მომხრეების ვინაც მიიღო ეს გასაგებია მაპატეთ რა როგორ ძალიან ცოტა შეკითხვა ძალიან აქტუალურია აი მოსამართლებთან დაკავშირებით თურავა სულაქველიძე მოსამართლებთან შეიძლება ვითხრათ იგივე რაც თვითონ ხდება ქვეყნის პოლიტიკურ ერთობლივ დემოკრატიას ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო ხელისუფლების ხელყოფის ალბათ მასმედია თუ მონოპოლიზირებული აქვს ტელევიზია მას არც ოფისს არტმევენ გრანცაც მისცემენ კიდევაც მოიფერებენ ხო არ არის ტელევიზია მათი აგერ დაასახლებენ შენობიდან გაგედიან ტენდერზე თუ თქვათ პარტია მათთან შეკრულია ყველანაირ რეჩო უწყობენ ხალხს თუ არ არის პარტია მათთან შეკრული ეცდებიან დააღჩონ სათავო პუნქტები გაუხსნან იღვაწონ რომ დაფინანსება ამ პარტიამ არ მიიღოს და თვით დაშლა გამოაცხადოს და ამასთან დაკავშირებით მე მინდათ ხო ტელემაყურებლებს რომ ჩვენ ძალიან ცუდ ფინანსურ მდგომარეობაში ვართ ეს წლების განმავლობაში. მოგიყვეთ ახლა ბიუჯეტიდან. ნუ ახლა ბიუჯეტიდან ჯერ აფერ არ მოსულა და ის ჯერ ერთი პარტიას მოგხსენებოთ ამ ხელ ოფისები და რეგიონები და ის არაფერი არ არის მასთან. აი სასამართლოს ისიც მიმინახებელი დაინიშნეს და ჩვენ პარლამენტში სამჯერ არ შეგვიჯოს და ეს გადმოგდეს ეს კაპიკები რომელიც ცენტრალურ ოფისს არ ეყოფა. ამიტომ ჩვენ გავხსენით ასეთი სერვისი 16-17 მარტიდან ორშაბათიდან იგივე 16-17 ჯეოსელის ტელეფონიდან მესიჯს გამოგიგზავნით რა აზრები გაქვთ, რა შეკითხვები, რა სურვილები და ერთი ლარი იქნება ეს იმოდროულად. ნაწილი ჩაირიცხება ამ კავშირ გამოვლობებში. ირეკავა, რეკავა. ხელმისათვის კი ძალიან ბევრი რეკავს. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ, კიდე პირადად მინდა დავურეკო, ვინც დაგვირეკა და მესიჯი გამოგიგზავნა. ამიტომ თუ ჩვენ არ გადავარჩენთ ტელევიზიას, არ გადავარჩენთ პოლიტიკურ პარტიებს, არ გადავარჩენთ დემოკრატიულ ინსტიტუტებს, დამეწმუნდეთ ჩვენ ვერანაირი ტალერანი და ვერანაირი გორგასალი და გიორგი ბწკინვალე ვერ გუშულია, რადგან დღეს ეპოქა სხვანაირი, ეპოქა სხვა მოთხოვნილებია და რაც კეთდება სწორედ აი ამ იგივე პრესის მიმართ, პოლიტიკური პარტიების მიმართ, საცხოვრო კომისიებში რომ მარტო სააღაშვილის პარტიის წევრები უნდა იჯდნენ და თვალუხრები როგორც უნდა და ისე ჭრან და ისე კერონ როგორც სააღაშვილის კლანურ საოჯახო ინტერესებს აწყობს, როგორც გამგებლები უნდა იყოს დანიშნული სააღაშვილის მერ ყველა გუბერნატორი აუცილებლად ყველა უნდა იყოს სააღაშვილის თანაპარტიელი, ხო?
ასევე უნდა იყოს ყველა უზენაეს სასამართლოს წევრი და მოსამართლე სააკაშვილის პირადი ერთგული და არა კანონის წევრი. ამის შემდეგ მაგალითად ყირასობ ჩაატარეს ეს არის რა არის ამ უზენაეს სასამართლოს შენს პროცესი. აი ეს არის ხო კანონ დარღვევა უქმე დღეს რომ ჩატარდა და თან ამის სამ სააკაშვილის ამაზე გამახსენდა 99 წელს როდესაც შევარდნაძემ და სააკაშვილმა ერთად იყვნენ მაშინ დაწერა პარლამენტის გარეთ ღამის 4 საათზე გამოგუცხადეს გადაწყვეტილება უმაღლეს სასამართლოში, რომ თქვენ პარლამენტში არ შეგიშვებთ. ხო, გონე გა. გამის 4 საათი იყო და აი, ახლა არა ვარ ბოლო მაგრამ რაღაცა. ეს 700-ში დაგეთვალეს. ხო, 700 ხმა დაგვაკლეს და ამიტომ არ შევიდეთ. შობის წინ ახლა არ მინდა რაღაცა გაუხსენო, მაგრამ ეს უმაღლეს სასამართლოში მოხდა და ეს შეკვეთა შეასრულეს უმაღლეს სასამართლოს მოსამართლეებმა. იგივე მეორე შეკვეთა ახლა მარტის არჩევნების დროს იგივე უმაღლესმა გააკეთა. მე ძალიან კარგად მახსოვს ეს დათო სულაქველიძე ახლა ჩემი პერიოდის სტუდენტია და უდავოდ პატიოსანი კაცი. ალბათ მაგას ცხოვრებაში თამე არ აუღია. მერტის წინაშე ნამდვილად ეს ასია. სტუდენტობის დროს შე რომ დავდოდით რესტორნებში, ბირჟაზე იქ საჯაროში ხო? ეს საჯაროში ტაგანცევს კითხულობდი. ტაგანცევის წიგნი მაღალ დონის იურისტი უნდა იყოს გაიგო. 19 საუკუნის ნუ იურიდიული ბიაზა თქვა. მაგრამ როცა ეს სულაქველიძე იყო ქალაქის სასამართლოს თავმჯდომარე აი სწორედ მაშინ შეაჩერეს საგრებულოს მუშაობა. აა სულაქველიძის განაცხადებით, სააკაშვილის არჩევნით დაიწყეს ბულეტინების გადათვლა ლეგროს და გარდასულან პირველზე და ჩვენ დავაყალბეთ არჩევნები. წარმოგიდგენთ სააკაშვილო იმას დააბრალებს არჩევნების გაყალბებას. ექვსი თვე ქალაქი იყო საგრებულოს გარეშე ეს გადაკეთა სულაქველიძე. მე შევიტანე წყლის ტარიფის გაეაფება საუკუნო სასამართლოში. სულაქველიძის თავმჯდომარეობის დროს უარი გითხო გითხეს აი გულცივად რა გულძოთ მერე გაზის გაიაფება, მერე ვეტერანების საქმეები და აი ეს ჩემო მეგობრებო, ნუ იფიქრებს მორალურ, ნუც მოსამართლე, ნუც ბიუროკრატი, ჩინოვნიკი თუ ვინც იქნება, რომ სააკაშვილი თქვენ დაგიფასებთ მონობერდგულებას, მონები არავის არ უყვარს და ყოველთვის ცდილობენ რომ მონის იზოლაცია მოახდინო. აი ამაშია საქმე, თუმცა ის რაც ხდება ახლა სასამართლოში არის უკვე დიქტატურის ოფიციალური გაფორმება და დაზავლება რა თქმა უნდა. დედმალობა ჩვენ 2-ე წუთი დაგვრჩა ბატონშალა, მე აღარ ნუ კარგით მოდი შემოვიყვანოთ კი ბატონო. დიახ ეთერში ხართ. დიახ. ალო. დიახ მოკლედ რა ძალიან ცოტა. ალო. დიახ გისმენთ. დიახ ეთერში ხართ. გისმენთ, გისმენთ. ძალიან კარგი თუ არა. ალო. ალო. გისმენთ. გამარჯობათ. დიახ მოკლედ რა თუ შეიძლება. ბატონშალას ამაკ შეკითხავ. კი. დიახ. ბატონშალა, მე გაწეხებს მოკალაკე დაზარალებული 93 წელში. თქვენ გახსოვთ ალბათ მომხდარი ფაქტი ფანასკერტელზე. ტრაგედია, დაწერილი ტრაგედიის ქალმ გადმოაგდეს. ეხლა ჩვენ ისე ვის მოკალაკებს, ისე მობინაოთ ავართ, ყოველში ვართ დარჩენილები. ამდენი წელი როგორ დაიცა? ბატონო, მოგზადილ ჯავახიშვილს 98-ში ახალგაზრდის შემდეგ. ახალგაზრდის შემდეგ და ჩვენს ქალაქის საგრებულოს დეპუტაციას ვთხოვთ თანადგომის გაწევას თუ რამე შეიძლება ამ გელით აღების ხელში. თუ არა და როცა ამათ მოიწინებთ, მე დაგეხმარებით. გასაგებია, მაგრამ მოიწინეთ თქვენთან. ხო, ეს ხალბატონი აბსოლუტურად სწორია და გარდა ამისა, მე ახლა ხშირად ვფიქრობ ზილისი. და ირას 4800 კორპუსია თბილისში ავარებული. კი. აღარ საუბარია ამ დაქცეულ ჩუღურეძე ნაძალადებზე, სადაც უკვე სახურავები დარჩა როგორც ეგზოტიკური იშვიათობა. აი რას ფიქრობ და როგორ ძინავ და როგორ იცინიან და როგორ დარბიან ამ მეტროთი და ამ სააკაშვილის სოლაურების ავტობუსები ჰოლანდიიდან რომ ჩამოიყვანეს და შემოგვასახეს ავტობუსი რომელიც ევროპელი აღარ ჯდება რომელსაც ვენტილაცია არ აქვს ფანჯერა არ ეწევა. აი რას ფიქრობ, რას ფიქრობ, ცოტა ხანი დაგჩენიათ მეგობრებო, ღვთის მადლით და ამ ცოტა ხანში მაინც კარგად დაახსოვნეთ თავი ხალხს და მე კიდევ მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელიწადი, გამრავლება, გაბედნიერება, სიხარული გისურვოთ და ნუ გამოგლეოდეთ იმის იმედი, რომ ჩვენ ყველა ერთად გადავრჩეთ. დედმალობა ბატონშალა, ჩვენთან სტუმრობისთვის დედმალობა. ამ საუბრისათვის ჩვენ სტუმარი გახდათ რეიბორისტების ლიდერი ბატონშალა ნათელაშვილი. გმადლობთ, რომ გისმენთ, კარგად ბრძანდებით. კამფეტების მოყვარული ძაღლი ტისო. იპასუხე თოვლის ბაბუა მორენელა თუ თოვლის ბებო. ესე თოვლის ბაბუა. თოვლის ბებო. კარატისტი ყურდღელი ჯიმი. ხედავ შენა. ამისთვის ახალი წელი აღარ იქნება.
რავას და ეს არის. კეთილი ჯადოსანი ზაქრო. ზაქრო, ჰო! ჰა? აუ, ისევ ჩემ თავს უძახდი. დე, მომღერალი ძროხა ბრიტნი. კაცო, დაანებეთ მაგლოს თავი, ხო იცით რომ ლოსები არ ლაპარაკობენ საერთოდ? ნაცნობი ჯარისკაცი გოდერძი. ირბის მიმაფრენს უგზო უკლოდ მე ჩემი ლოსი, მე ვარ ერთგული ჯარისკაცი საქართველოსი. ადე! სკანდალურად ცნობილი ლოსი, ლოსი.